Կատաստրոֆული մդգոմարեոբա շեքունայի կիտեն գամում դիներով աղացի դիմզա թարի գավիտի։ Պերով ախալ առատքման ունդա ուղոցի սուծևերի պիքրեպ մագրամ, ասերպատ պորս մաժոր էպսի գատուլի սիտուացիա ունդա կոնդե սոպլիս Ավիցի, գամոսալոս պիքրեպ Շեմոսալիս էրդադերթի տուար, էրդետ ումնիշելովանուսի ծխարովով, մող ուլոդնելի պակտորի եկնել։ Կանսակութրաբի չյենի ռեգիոնիստիս ու էրութպի միտրոս թլիան սոպլիո պրոբլեմ ամարը սակարտել ռոմելի დასაქმებული გიდები, მძღოლები, ექსკურსია მძღოლები, სასტუმროები, მენეჯერები, ანუ ბოლოს მცირე მეურნეობები, რომლებიც შემოსულ ტურისტს ასე ვთქვათ აჭმევენ. აი ყველაზე მეტად ტურიზმის რომელ სექტორს დაარტყა, როგორ გონიათ? მე მაინც ვიტყვი, რომ ყველაზე მეტად დაარტყა სასტუმროების ბიზნესს და გიდებს. ახლა გიდი, რომელიც სოფლის მეურნეობებითაც არის დაკავებული, შედარებით კი არა, ბევრად უკეთეს მდგომარეობაში ვართ იმ გიდებისგან განსხვავებით, სადღაც მეცხრე სართულზე სადარბაზოში რო ცხოვრობს. ის პრაქტიკულად დამოკიდებული იყო თავის პროფესიაზე. ასევე დაარტყა ძალიან სასტუმროების სფეროს. აი აგროტურიზმზე რო გავამახვილო ყურადღება მე ერთადერთი სფერო პრაქტიკულად რამაც დადებითი ასე ვთქვათ მარგალიტები გამოაჩინა ეს ზოგადად სოფლის მეურნეობა რატო? ჯერერთი რო ხალხი სოფელს უბრუნდება ეს არ არის მარტო თიანი გამოთქმა მართლა ასე ჩანს პირადად მეც 8 წლის განმავლობაში პრაქტიკულად პირველი მაისია რო ასე სისტემატურად აპრილი მაისი პრაქტიკულად სახში ვარ გამოკეტილს ვერ ვიტყვი მაგრამ სახში ვარ დარჩენილი და აგროტურიზმს ყველაზე მეტად მომიხედავთ. აი რატო ხარ სახში ამ? რა თქმა უნდა, კოვიდის გამო, იმიტომ რომ ელემენტად ვერ ვიმუშავ, იმიტომ რომ მე ვიყავი ხელშეკრულებიანი გიდი, რომელიც ძირითადად მუშაობდა შემოსულ ტურისტებზე და არა მარტო ახალციხეზე, რეგიონზე, ტაუკრაზეზე, სომხეთზე და თურქეთის სხვა რეგიონებზე და პრაქტიკულად იხვდებით რა სიტუაციაც არის დღეს დამოკიდებული ასე. სოფლის მეურნეობა ასე ვთქვათ, ერთი პლუსი ის დაინახა, რომ საქართველოს უნდა გამონახოს რესურსი თავის შენახვის. ციბიგონებით რომ შევხედოთ და ცხელი გულითაც საქართველოს უნდა გქონდეს იმისი რესურსი რომ თავი შეინახოს. ჩვენ უხა შემოტანას იმპორტს ყოველთვის იქნება, მაგრამ ჩვენ ჩვენი თავი შეინახვის უნარი გვაქვს, თუ რა თქმა უნდა ხელს გავაცხადოთ. აი ყველაზე მეტად რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება ამ შემთხვევაში ჩვენ რეგიონს გულისხმობ. ჩვენ რეგიონს ყველაზე მეტად უნდა განახვიოს სწორ ბიზნესზე. სიტყვაზე ერთი და თესავს კარტოფილს, მთელი რეგიონი თესავს კარტოფილს. ერთი და გაიჩენს რუხას, მთელი სოფელი აი სწორედ აი რაზე უნდა ვიფიქროთ, იცი? ზარალის შემთხვევაშიც რა გემუქრება, ყველაზე ცუდ ვარიანტში რა გემუქრება, აი ეს კონდა გათვლა. აგროტურიზმზე აწყობილი ქვეყანა ვერ იქნება, საქართველოს უფრო არის ლოგისტიკური სხვა ქვეყანა, როგორცაც ამბობს ზურამაღრაძის ესე ერთი ჩვენი ხრის კარგი ეკონომისტის სიტყვებია, ეს საქართველოს ლოგისტიკური ქვეყანა, მაგრამ ელემენტარულად გავიგოთ, ხო? კოვიდი კი არა, სოფრიო აპოკალიფსი რო დაიწყოს, საჭმელი ყოველთვის გინდა, ხო ასეა? რატომ უნდა ყოფილიყავი დამოკიდებული სხვადასხვა ქვეყნის იმპორტზე? აი ეს დავინახეთ. მე ეკონომისტი არა ვარ, ისტორიკოსი ვარ. საკუთარი თვალით რაცაც ხედავ, კი, ბაზრის არასწორი და კატასტროფული მართვა იყო. არ შეიძლება რაღაცაზე ააგო კოშკები. თუნდაც 99%-ით დარწმუნებული იყო, იმიტომ რომ 1% კოვიდი კი გამოჩნდა რაცაა. ანალიზი არ ხდება ამ შემთხვევაში? ანუ არ ხდება, მე გითხარით, რომ ვარ ისტორიკოსი და არა ეკონომისტი, მაგრამ აი არ ხდება რა უნდა ვქნა. აუ გაყიდეს შაშან ორლა ნახევრად და ნახე წელს, მოდი გავთესოთ კარტოფილი შაშან ორლა ნახევრად და არა. შენ უნდა იცოდე შენი უზუსტესი ბაზარი. ტურისტების შემოსული ახლა სულაცე ხო არ იქნება და რა მალე გაიხსნება. რამდენს აკმაყოფილებ? ანუ რა ბაზარს აკმაყოფილებ? რა მოთხოვნებს აკმაყოფილებ და მართლა რომ იყო ძალიან კარგი მოსავალი და ღმერთმაბის ეს საქართველოს სადმე წაიღო. მაგრამ მეორე ფაქტორის გამოჩნდა რომ არც ისეთი მოსავლიანი ქვეყანა არ ავართ, როგორც ეს მითები იყო შექმნილი. ბევრი პლუსიც გამოაჩინა, მოდი ვეძებოთ სიგნალებშიც. ასე თქვა სინათლეები და ბევრი პლუსიც სადაც გამოაჩენს ახლა კი არა მოვი კოვიდი რა კარგია. ბევრი პლუსიც გამოაჩინა კოვიდმა. აი რა გვაკლია სოფლის მეურნეობაში, რა გვაკლია ტურიზმში და ფორს მაჟორი კიდე ერთხელ ღმერთთან უკნას რო შეექმნა საქართველოს რას ვაპირებთ? ისევ ასეთი მდგომარეობა რო ალბათ უფრო უარეს შედეგს მოიტანს, ხო? ვეღარ გაუძებს ელემენტარულად საქართველოს ეკონომიკა, იმიტომ რომ უძლიერეს ქვეყნები შეარყია. ჩვენც უნდა დაუდგეთ სახელმწიფოს გვერდში. მარტო არ უნდა ვიძახოთ აი კოვიდი და რა ვქნა. და რა უნდა გააკეთოს ფერმერმა ვთქვათ ამ შემთხვევაში სოფლის მოსახლეობამ? მე ვერავინ ვერ დავის საერთოდ დამაკმაყოფილებელი თემაში რომ საქართველოს დღეს თავის ნატურალს ჭამს. ეს ხო ტყუილია. ანუ ქართველი გლეხების მეურნეობა მსოფლიოს ვერ შეანზანზარებს, მაგრამ საქართველო ასე ვთქვათ თვითონ იზოლაციის მომენტში უპრობლემოდ ან მინიმალური პრობლემებით გადალახოს ყველა პრობლემა ამისთვის მზად უნდა ვიყოთ.
რატომ დავიყოთ შემოტანილ კარტოფილზე, შემოტანილ სასუქზე ხო? სიტყვაზე, შემოტანილ ხორცის პროდუქტებზე, როცა საქართველო 12 მილიონი საქართველო ყოველთვის ინახავდა თავს. აი ეს არის ფაქტორი. აი და გამოსავალი გარდა ამისა ხა რაც ჩამოყალიბდა. გამოსავალი მე ვფიქრობ რომ უფრო ეკონომისტების და ტურიზმის და სხვადასხვა სფეროების ერთობლივი მუშაობის შედეგად უნდა მოხდეს გადაწყდეს აი რა არის გამოსავალი. ხო ხედავთ? გამორიცხულია თქვაც პანდემიის მეორედ გამეორება, მაგრამ 1% ხო არსებობს არა? მოდი ყველაზე ცუდი მომენტისთვის ვიყოთ მზად, აი რით შეიძლება გადაჭრით. მაგრამ მე ვფიქრობ რომ აი ხლა ჩემი მოკლედ ყვით რაღაცა რესურსების უფრო მეტი მარაგის სისტემა უნდა გქონდეს. თუნდაც ეს იქნება სამაცივრე მეურნეობები, ხო დანაზოგი თანხის წინასწარ დაზოგვა. აი ხლა მაგალითად მე სახელმწიფო აპირებს 200 ლარი დამერცხოს როგორ ხელშეკრულებიანიც, მაგრამ ეს სადამდე შეიძლება გაგძელდეს, ხო? ხამდე ვთქვა თქვენ არ აგიღიათ არაფერი რადგან ხელშეკრულებით იყავით? არა, მაგრამ ამჟამად სახელმწიფოს ახან მე გამომუშავებით ვიყავი გიდი და მე ვარ ზოგადად რეგიონის გიდი და შტატო თანამშრომელი ვარ. აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა არ ჩვენც უნდა ვისწავლოთ სწორი მუშაობა. ეს აფერთან ერთად კოვიდმა მევენახეობითაც დამაინტერესა უფრო სწორედ ვთქვიროთ. მე ხორე მევენახეობით გამოირჩევა ძალიან არომატული ღვინით. ამჟამად აქ იმიტომ შეხვდით რომ ვაპირებდი ასე თქვა ეგრეთ წოდებული კალმების აჭრას და შემდეგ ჩემი პირად მეურნეობაში წარებას. ეს დაახლოებით 2 საუკუნოვანი ვაზია და როდესაც ტურიზმი ამუშავდება და ძალიან დარწმუნებულია ძალიან მალე ისტორიული ძეგლები მარტო შენობა ნაგებობები არ არის, ისტორიული ძეგლები არის ხალხი და არის აი ეს საქართველოს სიმბოლო ვაზი შვილივით ნაზარდი. ანუ გაზაფხულზე ჩვენ ამხელად რომ არასდროს არ გქონია. პრაქტიკულად დავდივართ 2-3 კაციანი ჯგუფებით და ვსწავლობთ იმას, რისი დრო სხვა დროს არ გქონდა. მარშრუტებს, ძეგლებს, მიმართულებებს. ახლა სუასე ყო არ იქნება რა, მალე გაიხსნება ეს კორონობა, დამთავრდება. მერე უკვე ჩვენ იმაზე მაგარად გავალთ, იმაზე მაგარად ავხდებით ტურიზმის ვიდრე იყო. კორონობა როგორმე გადავიტანოთ, სოფლის მეურნეობა განვავითაროთ და უფრო ძლიერები დავხვდეთ ქართულ ტურიზმს და სოფლიო ტურიზმს.